მოგესალმებით ეთერშია ზასუ ტივი. საინფორმაციო გამოშვება დღის მთავარ სიახლეებს აბასი ჭინავა გაგაცნოთ. პრემიერ-მინისტრმა ჯანდაცვის სფეროს ექსპერტებთან მთავრობის ორთვიანი გეგმის ფარგლებში დაწესებული შეზღუდვებისა და ინტენსიური ტესტირების პროგრამის ეფექტურობა და მსოფლიოს ქვეყნებში COVID-19-ის მართვის პროცესში მიმდინარე ტენდენციები განიხილა. როგორც ინტერპრეს ნიუს მთავრობის ადმინისტრაციიდან ნაცნობი, საქართველოში არსებული ეპიდემიოლოგიური ვითარების გათვალისწინებით მთავრობის ორთვიანი გეგმის ფარგლებში დაწესებული შეზღუდვებისა და ინტენსიური ტესტირების პროგრამის ეფექტურობა, აგრეთვე მსოფლიოს ქვეყნებში COVID-19-ის მართვის პროცესში მიმდინარე ტენდენციები განიხილა. საქართველოს პრემიერ-მინისტრმა გიორგი გახარიამ ჯანდაცვის სფეროს ექსპერტებთან გამართულ მოარიქ შეხვედრაზე. მთავრობის მეთაურმა ხაზი გაუსვა, რომ უმნიშვნელოვანესია ერთ მხრივ ნაკლები ზიანი მიადგეს ეკონომიკასა, ამავდროულად გატარებული ღონისძიებები იყოს ეფექტური ვირუსის გავრცელების დინამიკის მართვის თვალსაზრისით, რათა დავიცვათ მოქალაქეების სიცოცხლე და ჯანმრთელობა. პროკურატურის მიერ წარდგენილი მტკიცებულების საფუძველზე ორგანიზებული ჯგუფის მიერ სამსახურეობრივი მდგომარეობით ჩადენილი დიდი ოდენობით აღრიცხვაში, კომპიუტერულ სისტემებში უკანონო შეღწევასა და შესაბამისი მონაცემების უნებართვო შეცვლაში ბრალდებულებს 8 წლით და 7 წლით და 6 თვით თავისუფლების აღკვეთა განესაზღვრათ. ინფორმაციას ამის შესახებ პროკურატურა აუცილებს შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ ჩატარებული გამოძიების შედეგად ბრალდების მხარის მიერ სასამართლო პროცესზე წარდგენილი მტკიცებულებებით დადასტურდა, რომ 2016-2018 წლებში შეფესე ეფიქს ბიზნეს გრუპის ხელმძღვანელი პირები იჭ, გჭ და გკ თითქოს და საერთაშორისო ბირჟებზე ვაჭრობის მიზნით მოქალაქეებს სთავაზობდნენ შესაბამისი მომსახურების გაწევას. კერძოდ, კომპანიის ანგარიში არიცხინებდნენ დიდი ორდენობით თანხებს და პირადად ისე განკარგავდნენ, რომ რეალურად რაიმე ტიპის ვაჭრობა არ ხორციელდებოდა. ამავდროულად, დანაშაულებრივი საქმიანობის შენიღბვის მიზნით ბრალდებულები ვაჭრობის მსურველ პირთა შესაბამის პლატფორმებზე არსებული, ეგრეთ წოდებული პირად კაბინეტებში არსებულ კომპიუტერულ მონაცემებს ხელოვნურად წვიდნენ. აღნიშნული ხერხი ზემოხსენებული პირები 67 მოქალაქის კუთვნილ 500,000 ამერიკულ დოლარზე მეტი ოდენობის თანხას თავგირთულად დაეუფლნენ. შინაგან საქმეთა სამინისტროს, ცენტრალური კრიმინალური პოლიციის დეპარტამენტისა და ფინანსთა სამინისტროს შემოსავლების სამსახურის საბაჟო დეპარტამენტის თანამშრომლებმა ერთობლივად ჩატარებული ოპერატიული საგამოძიებო ღონისძიებების შედეგად თურქეთის რესპუბლიკის მოქალაქე 1970 წელს დაბადებული ფდ საბაჟო გამშვები პუნქტის ბრძანისის ტერიტორიაზე დააკავეს. ამის შესახებ ინფორმაციას უწყების პრესსამსახური აუცილებს. შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით დაკავებულს ბრალი ედება განსაკუთრებით დიდი ოდენობით ნარკოტიკული საშუალების და ახალი ფსიქოტროპული ნივთიერების უკანონო შეძენა შენახვაში, საქართველოში უკანონო ჩემოტანასა და ტრანზიტით საერთაშორისო გადაზიდვაში. როგორც უწყებაში აღნიშნეს, დანაშაული 8-დან 20 წლამდე ან უვადო თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. შინაგან საქმეთა სამინისტროს, თბილისის პოლიციის დეპარტამენტის, ძველი თბილისის მთავარი სამმართველოს თანამშრომლობა აროსულწყოვანი 2004 წელს დაბადებული სმ განზრახულობის მცდელობის ბრალდებით ხელკვალზე თბილისში დააკავეს. ამის შესახებ ინფორმაცია შინაგან საქმეთა სამინისტროს პრესსამსახური აუცილებს. მათივე ცნობით, დანაშაული 7-დან 15 წლამდე ვადით თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. დაჭრილი და დაშავებული მამაკაცი სასწრაფო სამედიცინო დახმარების ბრიგადამ საავადმყოფოში გადაიყვანა, სადაც შესაბამისი სამედიცინო დახმარება გაიწიათ. მათ სიცოცხლეს და ჯანმრთელობას საფრთხე არ ემუქრებათ. სამართალდამცავმა ბრალდებული მომხდარიდან რამდენიმე საათში დააკავეს. პოლიციამ დანაშაულის საძენის იარაღი დანა ნივთკისების სახით ამოიღო. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ თითქმის 21,000 ტესტზე ავედით. გაზრდილი ტესტირების მიუხედავად გამოვლენილი ადამიანების რიცხვი პირდაპირ პროპორციულად არ გაიზარდა და შესაბამისად შემცირდა პოზიტიურობის მაჩვენებელი 25%-მდე, რაც კარგია. ამის შესახებ იმუნოლოგი, ალერგოლოგმა ბიძინა კოლუმბეგომა პრემიერ-მინისტრ გიორგი გახარიასა და ჯანდაცვის სფეროს ექსპერტებს შორის გამართული შეხვედრის შემდეგ განაცხადა. მისი ინფორმაციით, შეხვედრისას საუბარი შეეხო ქვეყანაში არსებული ეპიდემიოლოგიური სიტუაციისა და გაფართოებული ტესტირების ფონზე შემთხვევების გამოვლენის დინამიკაში დაკვირვების აუცილებლობას, რათა სწორი დასკვნები გაკეთდეს. შეზღუდვების ამოქმედების შემდეგ მობილობის შემცირება აღინიშნება სხვადასხვა მიმართულებით, იქნება ეს სავაჭრო ცენტრები, სატრანსპორტო ჰაბები თუ სხვა ლოკაციები. მობილობის საშუალო შემცირება ქვეყნის მასშტაბით მნიშვნელოვანია და გაცილებით მაღალია ეს მაჩვენებელი თბილისში, რაც პოზიტივის მაჩვენებელია. ამის შესახებ ექიმმა, მედიცინის მეცნიერებათა დოქტორმა გიორგი გოცაძემ პრემიერ-მინისტრ გიორგი გახარიასა და ჯანდაცვის სფეროს ექსპერტებს შორის გამართული შეხვედრის შემდეგ განაცხადა.
ტესტირების რაოდენობა გაიზარდა და შემთხვევების რაოდენობა ისევ ისეთია, როგორც იყო მასობრივ ტესტირებამდე, რაც ნიშნავს იმას, რომ შეზღუდვები მუშაობს. ამის შესახებ ნორვეგიის სამეფოს ჯანდაცვის სამინისტროს უფროსმის მრჩევალმა ზაზა წერეთელმა პრემიერ-მინისტრსა და ჯანდაცვის სფეროს ექსპერტებს შორის გამართულ შეხვედრის შემდეგ განაცხადა. მისი თქმით, შეზღუდვების პირველი შედეგები აჩვენებს, რომ დაიწყო პირველი ეფექტის გამოვლენა, რაც შეეხება მასობრივ ტესტირებას. ზაზა წერეთელი მიიჩნევს, რომ ეს მნიშვნელოვანია და კარგი ღონისძიებაა, განსაკუთრებით შეზღუდვების პარალელურად. მისი თქმით, პრემიერისა და ჯანდაცვის ექსპერტების შეხვედრაზე განხილული იყო საქართველოში და ასევე იმჯელა, თუ რა ხდება ევროპაში. ზაზა წერეთლის განცხადებით აღნიშნული იქნა, რომ შობისა და ახალი წლის დღეებში ევროპის ბევრი ქვეყანა არათუ ასუსტებს პირიქით ამკაცრებს შეზღუდვებს. თავარია გაიზარდოს თვითშეგნება, მოსახლეობამ დაიწყოს მეტად თვითიზოლაცია და პირბადეების არება, ვინაიდან პირბადის სიარული ერთ-ერთი ყველაზე დიდი განსაზღვრელი პირობაა იმისთვის, რომ ინფექცია არ გავრცელდეს. ამის შესახებ სიეტლში მოღვაწე ექიმმა, ბავშვთა რეანიმატოლოგმა ომარ ჩიქოვანმა პრემიერ-მინისტრ გიორგი გახარიასა და ჯანდაცვის სფეროს ექსპერტებს შორის გამართულ შეხვედრის შემდეგ განაცხადა. მისი თქმით, რაც უფრო მაღალი იქნება პირბადის დარების პროცენტული მაჩვენებელი, მით უფრო ნაკლებად გავრცელდება ინფექცია. სიეტლში მოღვაწე ექიმის ომარ ჩიქოვანის განცხადებით მთავრობის ადმინისტრაცია ავრცელებს. გავაკეთეთ რეზიუმე შეზღუდვების დაწესების შემდეგ ქვეყანაში ეპიდემიოლოგიური სიტუაციის განვითარების, თუ რა მდგომარეობა გვაქვს დღეს. ამის შესახებ დაავადება და კონტროლისა და საზოგადოებრივი ჯანმრთელობის ეროვნული ცენტრის ხელმძღვანელმა ამირან გამყელიძემ პრემიერ-მინისტრ გიორგი გახარიასა და ჯანდაცვის სფეროს ექსპერტებს შორის გამართული შეხვედრის შემდეგ განაცხადა. ამირან გამყელიძემ ხაზი გაუსვა, რომ ყოველკვირეულად გაკეთდება კვირის შეფასება ეპიდსიტუაციის ტესტირების მდგომარეობის სამკურნალო ქსელში და შესაბამისად მიიღება გადაწყვეტილება. მისივე თქმით, საუბარი შეეხო საერთაშორისო მაგალითებს. უკანასკნელი 24 საათის განმავლობაში გვაქვს კორონავირუსით გარდაცვალების 53 ახალი შემთხვევა. ამის შესახებ უწყებათა შორისი საკოორდინაციო საბჭოსთან არსებული საოპერაციო შტაბის უფროსის მოადგილემ ბერდია სეჭინავა მთავრობის ადმინისტრაციაში გამართულ ბრიფინგზე განაცხადა. მისივე თქმით, უკანასკნელში კორონავირუსით სულ 1657 ადამიანი გარდაიცვალა. ბოლო 24 საათის განმავლობაში გამოგენილია ვირუსით ინფიცირების 4570 ახალი დადასტურებული შემთხვევა, ხოლო გამოჯამრთელდა 3045 პირი. დაავადებათა კონტროლისა და საზოგადოებრივი ჯანმრთელობის ეროვნული ცენტრის ხელმძღვანელი სამირან გამყელიძის განცხადებით, დღეს ქვეყანა ვირუსის გავრცელების პიკშია. მისივე თქმით, შეინიშნება მცირე სტაბილიზაციის ელემენტი, თუმცა ეს თვით დამშვიდების საფუძველს არ იძლევა. ამასთანავე, როგორც სამირან გამყელიძემ აღნიშნა, ორი თვის განმავლობაში ტესტირების მაჩვენებელი არსებულ დონეზე უნდა შენარჩუნდეს და შეიძლება გაიზარდოს კიდეც. ახლა კი გაგაცნობთ უცხოეთ სიახლეებს. სომხეთში კორონავირუსის 1174 ახალი შემთხვევა გამოვლინდა და საერთო ჯამში ქვეყანაში კორონავირუსით ინფიცირებულთა რიცხვი 155250-მდე გაიზარდა. ინფორმაციას ადგილობრივი მედია ქვეყნის ჯანდაცვის უწყებაზე დაყრდნობით ავსებს. მათივე ინფორმაციით, სომხეთში COVID-19 კიდევ 23 ადამიანი ემსხვობა და დაღუპულთა რიცხვმა საერთო ჯამში 2416 მიაღწია. ქვეყანაში ვირუსისგან გამოჯანმრთელებულთა რაოდენობა 121892 შეადგენს. ამერიკის 50-ე შტატმა და კოლუმბიის ოლქმა საპრეზიდენტო არჩევნების საკუთარი შედეგები ოფიციალურად დაამოწმა. ამის შესახებ ინფორმაცია CNN-ი ავრცელებს. ტელეკომპანიის ცნობით, დასავლეთ ვირჯინია გახდა უკანასკნელი შტატი, რომელმაც 4 შაბათს საპრეზიდენტო არჩევნების შედეგები დაადასტურა. დელავერის შტატის პროკურატურაში ამერიკის არჩეული პრეზიდენტის ჯო ბაიდენის ვაჟის წინააღმდეგ გადასახადების საქმეთა დაკავშირებით გამოძიება მიმდინარეობს. როიტერსის ცნობით, ამის შესახებ ჰანტერ ბაიდენმა განაცხადა. ჯო ბაიდენის ვაჟის განცხადებით, მან მიმდინარე გამოძიების შესახებ სამშაბათ შეიტყო. მსოფლიოში კორონავირუსით დაინფიცირებულების საერთო რაოდენობა 59 მილიონს გადააჭარბა. შესაბამის მონაცემებს ვოლმენტერსი აქვეყნებს. მონაცემების თანახმად, მსოფლიოში პანდემიის დაწყების დროიდან COVID-19 ინფიცირების 59213894 შემთხვევაა დადასტურებული. გამოჯამრთელდა 47913091 ადამიანი. 1,564,821 პაციენტი კი გარდაიცვალა. 10 წლის განმავლობაში პირველად რუსეთის სამხედრო საზღვაო ძალების გემების ნატოს ქვეყნებთან ერთად ერთობლივ წვრთნებში მიიღებენ მონაწილეობას. რუსული მედიის ინფორმაციით, ამის შესახებ შავი ზღვის ფლოტის პრესამსახურის მიერ გავრცელებულ განცხადებაშია ნათქვამი. მათივე ინფორმაციით, წვრთნები აეიმან 2021 მომავალი წლის თებერვალში პაკისტანის სანაპიროებთან კარაჩის აკვატორიაში ჩატარდება. დღეისათვის ეს იყო ჩემ ხელთ არსებული ბოლო ინფორმაცია მეკიდროებით გემში დაბებით ნახვამდის.